მეგობრებო, გამარჯობათ. მოგესალმებით. ხშირად ისმის კითხვები, რომ თუ რომელი ზეთი ჩავასხა Ford-ის ცემაქში, ასევე რომელი ჟიტკოსტი მიდის და ასევე საბურავები რა ზომაზე უნდა იყოს დაბერილი. მოდი ამ ვიდეოში ხან ყველაფერს აგიცნენ, თუმცა გასახსნელი არაფერი არ არის, რადგან ამანქანას და თითქმის ყველა მანქანას აწერია თუ რომელი ზეთი და რომელი ჟიტკოსტი უნდა ჩაისხას. აი დავიწყო ზეთიდან. აი ზეთის ყოფი, საიდანაც იცნობა ზეთი. ნახეთ ხუფს აწერია რომელი ზეთი უნდა ჩაისხას. ნუ მოდელზე, ზეთის მოდელზე არ მაქვს მესაუბარია, არის აქ ვალოლაინი, მოტოკრაფტი და ანუ ბევრი ზეთები, რომელიც პარკი ხარისხის ზეთებია და უბრალოდ თუ არჩევანი გაქვთ გაკეთებული მაგალითად ფირმაზე ან რომელიმე მოდელზე ზეთის, უბრალოდ მიდიხარ და ეუბნებით მაგალითად ვალონლაინის 5V20 მინდა. Всё. აი ეს პრობლემაც გადავჭერით. ახლა გადავიდეთ ჟიტკოსტზე. ჟიტკოსტის ხუფს როგორც კი დახედავთ, აი აქ ნახეთ, ერთ წამით და შემოატრიალოთ, აი დააგვიდეთ აი აქ. ეს არის დოტ 4. აწერია დოტ 4. ჩვეულებრივად მიდიხართ მაღაზიაში, ან ეს თუ დაგავიწყდეთ, უბრალოდ გადავუდეთ ფოტო ამას და აჩვენეთ მაღაზიაში და ეგრევე მიხვდებიან თუ რომელი ჟიტკოსტი მიდის აი აქ. აქ მიდის, უბრალოდ ნახეთ კარგი ფირმა, კარგი ხარისხი და იკითხეთ რო კარგი ხარისხის ჟიტკოსტი მინდა დოტ 4. Всё. ეს პრობლემას გადავჭერით. ეხლა გადავედით საბურავებზე. საბურავებს რაც შეეხება, მეგობრებო, აი ნახეთ. მძღოლის მხარეს კარებს უდესაც გააღებთ, აი ნახეთ, ყველაფერი არის დატანილი აი ამ ადგილას. ეს არის საბურავის ზომა, ანუ ეს მხარე და ეს არის თუ რა ატმოსფეროთი უნდა იყოს დაბერილი ჩვენი საბურავი, ანუ რამდენზე უნდა დაუბროთ ჩვენი საბურავი. გიწერია რომ 2.6, ანუ 260. ეს ნიშნავს რომ მონომეტრზე უნდა აჩვენოს 2.6, როგორც წინა, ასევე უკანა საბურავების. კიდე გეუბნებით, ყველაფერი არის დატანილი, თუკი მიაქცევთ ყურადღებას. ეს არის ქარხნული მონაცემები, თუმცა მე ამ შემთხვევაში მიყენია 55-იანები და ესეც ბევრ საინტერესებს თუ როგორ მიდის ამ მანქანაზე 55-იანები. მოდი ამასაც გაჩვენებ ბარე. აი არ ვიცი რამდენად ჩანს, მინდა გითხრათ რომ არსად არედება, რბილათაც დადის და საბურავი მაქვს დაბერილი 2.4-ზე. ამას ქარხნულად კი უწერია 2.6, მაგრამ დავიყვანე 2.4-ზე. და ეხა შედარებით კარგად ადის. მოდი შორიდან გადავიღო, მინდა რომ კარგად ნახოთ თუ აი ეს ზომა რამდენად უხდება აი ამ მანქანას და შემდეგ თქვენ თვითონ გააკეთეთ არჩევანი, ანუ ეს ზომა გამოგადგება თუ არა. არ ვიცი რამდენად ჩანს, მაგრამ აქ არის სივრცე, სადაც ორი თითი ეტევა. აი ამ მანქანით ვიმგზავრე მე დატვირთული და არანაირი პრობლემა არ შექმნია. აი ამ მანქანა მოკლედ მეგობრებო, ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული, თუ რომელ საბურავს აწყინებთ. წვაზე აშკარად საბურავებმა იმოქმედა. წინა დღეს სანამ დავაბნებდი საბურავებს, მიჩვენებდა 6 და 5 და როგორც კი დავაბნე საბურავი, მეორე დღეს დამიწერა უკვე 6 და 9. არ ვიცი ვის როგორ, მე პირადად შემანქანაზე რაც ნახე და რაცაც დავაკვირდი, ნუ ეს შედეგი მივიდა. შევეცდეთ კიდე საინტერესო ვიდეოები გადავიღო და აუცილებლად გაგიზიარებთ ჩემ აზრს. ეს თემა გამოცდილებას. კარგად იყავით, მოუშვებ.